მშვიდობისა, ეს არის გადაცემა მხოლოდ ლელასთან, გადაცემის გენერალური სპონსორი გახლავთ ავერსი და ასევე ჩემი გადაცემის მასპინძელი სასტუმრო ხედი, ულამაზესი ხედები და ძალიან კომფორტული ნომრებით. Ჩემი გადაცემის დღევანდელი სტუმრები გახლავთ ახალგაზრდა შემდგარი არაჩვეულებრივი წყვილი ანდრია გველესიანი და მაია ვაწაძე. Მე ხლა ყოველგვარი რეგალიების გარეშე წარგადგინეთ, იმიტომ რომ თქვენ ორივე მსახიობები ხართ და არ მინდა რომ რაღაცა როლი მოირგოთ, იმიტომ რომ მინდა რომ მაქსიმალურად გულწრფელები იყოთ და ალბათ მზადხართ ამის. ერობას ვდებთ რომ იქნებით. ძალიან გვიხარია რომ მოვიდით. მოგესალმებით. მოგესალმებით. ძალიან გვიხარია, იმიტომ რომ დაწყების დღიდან მხოლოდ ლევასთან რომ დაიწყო, მე და მაიკა ვართ ძალიან დიდი გულშემატკივრები ამ გადაცემის და გვიხარია. ვაუ, რა კარგია. როგორ მიხარია? ძალიან სასიამოვნო არის ამის მოსმენა. ძალიან, ძალიან მიხარია, იმიტომ რომ ძალიან, რაც თქვი, არის ძალიან გულწრფელი გადაცემა, როგორიც ხარ, ისეთვე გადაცემა და მიხარია. ძალიან დიდი მადლობა. ანუ, ვიქნებით გულწრფელები. კი ბატონო, აუცილებლად. გამოვალთ ჩვენი პროფესიული, ესე ვთქვათ. იქაც გვეყოფათ ამაში. და მოდი პირველი შეკითხვა, რა თქმა უნდა, ესე თანმიმდევრულად დაგისვამ და ანდრიამ თქვა რომ მე ძალიან ბევრს ლაპარაკობ და ახოცებამ ისე შეგვიწოდე. ბაიკოს დაუთხოთ ასპარეზი. კი ბატონო. მოდი, როცა მოდიოდით აქ, რაზე შეთანხმდით? არაფერს. მაგის დრო არ ქონდა სიმართლე. იყო რამე ისეთი, რაზეც აი მოდი, აი ამ თემაზე არ ვისაუბროთ. არა, საერთოდ არა და არასდროს არ გვაქვს ხოლმე ეს მომენტი და რომ აი წინასწარ გავწეროთ ან თქვათ რომ ან ეს ამბავი მაგალითად ესე მოვხვდეთ. არა. შეიძლება ვთქვა? აბა მიდი. რაღაცა არის. არა, არა, გულში გავივლე ფიქრად, რომ მეთქი ცხოვრებაში პირველად რა, არასდროს ეგ ტიპები არ ვართ რა, რომ აი რაღაც შევათანხმოთ, რომ მოდი იქ რომ მივალთ ეს თქვათ არასდროს და ცხოვრებაში პირველად გავივლე გულში, რომ მეთქი ხო არ ვკითხო მაინც, რომ აი რამე ესეთი ხო არ მოყვეთ, ან აი გავივლე გულში რა, ხედავ რა დონეზე ვარ გულწრფელი, რომ გულში რაც გავივლე მაგასაც მარა დრო არ ქონდა, რომ მე ეს მაიკოსთვის მეთქვა. აი რამე რა იყო, აი რაზე გაივლე გულში რა, რისი მოყოლა, აი რა არის ის მოსაყოლი, რასაც ფიქრობ, რომ ჩემ გადაცემაში დიდი სიამოვნებით მოусმეს გამაყურებელი? იცი, ან პერიქით. ხო, აი არის. ან ვერ მოყვება. მე ვფიქრობ, რომ რადგან ანუ აი ისტორიებს უკავშირდება ჩემთვის შენი გადაცემა იქიდან გამომდინარე, რომ ხალხი ყვება ისეთ ამბებს, რასაც თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ სხვაგან არ მოუყოლიათ და ასე შემდეგ რა. პრინციპიც ეგ იყო გადაცემა. ხო, ხო, და ძალიან მაგარია. და მაგიტო აი ეგ მინდოდა, რომ გამეულო, რომ მეთქი რამე ხო არ მოყვეთ. პრინციპში ყველაფერს ყვებით ხოლმე სუ აი ესე რა, მაგრამ აი გადაცემაში ჯერ მარტო ამის მოყვანა სჭირდება ხოლმე, ერთი წელი მჭირდება, რომ დავითანხო, რომ აი გადაცემაში წავიდეთ ერთად თუ რაღაც. ხო და მაგრამ მე ვფიქრობ, რომ რაღაცებს მოყვეთ. ადვილად დაითანხმე. აქ წამოსვლაზე მხოლოდ ლელასთან კი, იმიტომ რომ მართლა ძალიან გამიცახო არა, მითხრა და იცოდა რომ დევასთან აუცილებლად. კი, კი, მართლა არიან პერსონები, ვისთანაც ხო, ანუ ძალიან კარგი, ძალიან ძალიან გამიხარდა, რომ ესე იგი უკვე კარგად იწყება ჩვენი ინტერვიუ და მოდი ხა ესე დავიწყოთ. აჰა. სად გაიცანით ერთმანეთი? თეატრალურში ჯგუფელები ვიყავით, სამი წელი მეგობრობდით და მერე ნელ-ნელა დაიწყო რაღაც ინტერესები ხო ჩვენ შორის. თანაც რა არის აი ეგ მიხარია მე რომ ყოველთვის ცოტა შეშინებულიც იყო რა მაიკო რა. ეგეც იყო რა ჩემნაირ ტიპასთან რაღაცაზე რომ ანუ აი სერიოზულ რა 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 შენაირ ტიპაში რა ნიშნავს? Ну ნიშნავს იმას რომ საკმაოდ არასტაბილური ახალგაზრდა გახდი. Да, ну, вообще. Ну, ну, ხო ხტები, მაგრამ ვიცოდი მე, რომ შესაძლოა სერიოზული რაღაც მოხდებოდა და თან მეკომეტეს მაიკოსთან მეგობრობიდან რო იწყება რაღაც. Ну, მე რე, ეცი რა, სხვა შორის არასტაბილური ტიპები უფრო სტაბილურები არიან ჩემი აზრით. ანუ ამ მეგობრობაში ეცნობი ამ ადამიანის ხასიათს და დაახლოებით ხვდები სადამდე შეიძლება რომ შეხვიდე ურთიერთობაში, რა მოეწონება, რა არ მოეწონება და ალბათ ესეთ რაღაცებზე უკვე დაფიქრდი სხვანაირად, ხო? თამამად შემიძლია ვთქვა, რომ მაიკო არის ერთადერთი ადამიანი, ვინც მიცნობს, ანუ აი ყველაზე მეტად რა, მშობლებზე მეტადაც კი და ყველაზე მეტად რა, იმიტომ რომ ანუ მართლა ჩვენ ვიცი ძრები გვაქვს გამოვლილი, აი ვერ აღიხსენ ყველაფერი, ანუ მაიკოსთან შეგრძნება არ ქონია იმისი, რომ
ai mi s-a dat, ai de tipuri, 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 de tipuri, ai Albat Paușo Vidan Mokolebuli, dar Agasnairat, Chuenit, Marto Epska, Gwak, Tawid Remdeda, Magrad Mihariano, Martlai, Maiko Șemhtara, Damu Marto. Modehla, Isevșen, Tan Minderulat, Mekit Hobbs, Dagi, Sam, Turbato, Mekit Hobbs, Gara, Șemhti, Sasvala, Perita. Metawidan, Mekit Hobbs, Andreea, Roca. Irvela Daina Hemaico. Ragai picre. Ai o gaiță, ragai picre. O gaiță, gogo, metchi, ragați, al moment, o naim, dar Irvela Daina Daina Heice, cu atangom. Teatralul și ai mosam za debeli, mistruari, am de mișehui drebiți, nasar, sadat, geugne bia, șei lebat ai githura, șei lebat ai githura, ai cecura, ai cecura. Michael, iau, tau și mego bărtan, tinigal da ostane, tati ga uda, e ca asta nu goni, da, nu zogma lexit, ai githura, am anit cecura. Este camus tebi țina perioadă. Camus tebi țina perioadă. Și dat angoi cecura, mahsos. Twitter al mahsos, ari hidan. Da, me mahsos, rau, anui de chi, arat, da, se uita, ui, perioadă, și hoist cecura, rog, ghit, de vatura, ai arat, la ei, ai hidan, rog, gogo, e psru, acu, de vira, e greu, ca uida, da, nu me tonara, e greu, ce-am cea, da, nu mereu, coci gupși, ești, adro, muhtit, misi, magari, anța, an, magari, gupele, bi, ca uita, rau, e la nida, da, Chemze, i-au isambauiro, arce în hodri, va te-i tada arconi, a gamut de bida, ubraut, miti da dio da chemze. Nu sunt să-l pobiți o șoi. Rami te vida dio. Adi, da, da, mă pe teli ambauiat, dar teatralul și în perioada ce apare, e tot mai bine, mă rog, medicin. Heris, rauci, un kraus, cecuaus, veni vreun cecuaus. Dar ძალიან მაგარი ბიჭი არის სიმპათიური და ერთადერთი ადამიანი ვიყავი ჯგუფში მე რომელსაც არ მყავდა ანდრია ნანახი და მახსოვს კადრი თეატრალური წინ მოაჯირზე სხედან გოგოები ერთადერთია რომელიც მდგავარ ესე უკან ზურგით და გამოვიდა ანდრია და ნუ ხო საუბრობთ რომ ვიღაცა და აი ხო გაიხედაო გამოვიდაო და ვიხედავ და მგონია რომ ნუ მართლა არ ვიცი იმ პერიოდში ჩემთვის მართლა ვიღაცა სასწაული უნდა იყოს და მოუტრიალდი და არ ვიცი რატომ მოხდა თან ის პერიოდი იყო რაღაცა ჩაჩების გრძელით მაქონდა ვერა ვაკესი რაღაცა და მართლა შოკში ვიყავი რომ ანუ ეს არის მეთქი სიმპათიური Ano, am de nihai, mi-e că am azi mea la pare că e o marhă. Am zis de șema. Am zis de șema, suhai. Marhă, ca o gnebuli, ca o rom telici, gupi sau brob, da, vigați pe ce. Ano, deci gemo neba da uci. Ha, ano, gemo nebit, ha, sa ta spana irit, i pași spice. Ano, mașin gai, se ne pirueli complimenti, romelic, git hram, triam. Uite, la complimente, eu pro, hora, uite, complimente, da, var, cu atmodi. Ta, uite, nu s-a mai zalit rome, go, pro, dita, mere, rogaci, da, grț, nu, ba, dar, a zert, mai dispiri, spiri, da, de chite se. Meut, hari, ro, nu, arat, ko, e greu, mindo, dar, rome, cu a, i, chita, ga, om, din are, ro, vița, diro, ca, n-ar stabiluri, de bine, oda, ce, m, twist, anu, șenairi, arat, ko, anu, armide, se turtier, tovași, opnat, ko, am, ist, kma, mindo, da, da, anu, am, grosan, Tau da sus poziția și când a fost. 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 Tau da sus Da, ai ik tvalebit tavina hero, am adamias martla gulzr pelat, muzondi, rogorc arahvela, hadat gansak utrebulat, șemum hedar, hadat snerit vigrzenira, sit obis careșe. Da, esi, o, bă, ce tu s-o ai lazem nișne lomaniro, mihtiro, mesuana irat mihureb, da, să-ți cotra. Andreea. Dit Hans gegmaudit bei Mans.
პირველ პაემას. Არა, არ პაემანი არც დაგვირქმევია, გეტყვი რატო რა. Იმდენად მეგობრობიდან გადავიდა ეს ყველაფერი რაღაცნაირ ურთიერთობაში, თან ურთხელდებოდი ძალიან სიტყვას მიყვარხარ, არც ერთი გოგოსთვის არ ქონდა ნათქვამი რა. Იმიტომ რომ ნუ არაფერი ვერ თობოდი და რა თქმა უნდა მომწონდა ადამიანები, მაგრამ აი მიყვარხარ არა და მაიკო იყო პირველი, ვისაც ეს მეუთხარი. Da, uite, amas rovit odi, ro, ai araserioză, ubazi, asad sau... Ale argaluit odi, amas. Ara, ha, mi-a dat roca Adamian, gada, uite, am concretul trilși, gahte seriozul, e nici nu astru, unde gahte seriozul. Da, mi-a dat unde se mod iorși, sau mi-a dat... Ai mani țara, mi-a dat unde am maxos, isro, cehau istoria, stau mai șobdit. Da, teatralul și anul, țina pragone bicunda, s-a numit, țina s-a diplomat spectacolul, am uitat, da, dar alas nina s-a mai șobdat, m-a uitat, rigorini, da, s-a indat unde gamme, cu ana helit, da, da, e perioad de iaru, ai cu arde, ba, ești fane titura, va sta, va ta mai cât heba, ce anim regisorilor, și ezle poroc, uli s-a de mi cu ana helit, da, metki, da, s-a hondat, mi cu ana helit, da, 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 dar mereu e chiar atât cum trebuie teatralul ăsta unde avem, să arăt McDonald's și eu uite, dau și de rudit, ragat să sui zandit. Mă cunosc, am uitat Maxos, პირველი ვარდი, რომელიც ვაჩუქე მაიკოს რა, ვაცი დღემდე გვაქვს შენ. ძალიან რომანტიულია, რა კარგი. ხო, ანუ ეგ ხონდა რა, ყოველთვის ეგრე ვიყავით და დღემდე ვინახავთ იმ ვარდს რა, პირველი ვარდი. აუ, რა მაგარია. კი, კი და სხვა შორის რაღაც სიმღერაც მაქვს ვარდზე. მოკლედ რა, მაიკო არის ჩემთვის ხო გეუბნები, ყველაზე დიდი მუზა რა, ჩემ ცხოვრებაში და ყველაზე სერიოზული ნაბიჯი რა, რაც კი გადამიდგავ. ხო, ესე იგი ნელ-ნელა უკვე მივდივართ იმ თავართან, რასაც სიყვარული ქვია. Da, რა თქმა უნდა, მაიკოს მინდა ვკითხო. როდის მიხვდი რომ გიყვარს? Როდის მიხვდი და სამი წლის მერე, როცა აი ერთმანეთს რო გავხედავდით და რაღაცნაირად ისე უეცრად მოვიდა ჩემში ეს გრძნობა, მე თვითონაც ვერ მივხვდი. Მე დავფიქრდი, მე უარყოფდი და აი ამ არ ვიცი როგორ ახსნა. დიხას ეჭიდავე თავს. კი, კი. იმიტომ რომ სანამ იმ თვალებს და იმ ყველაფერს დავინახავდი, რომ მართლა სხვანაირად იყო ჩემს მიმართ განწყობილი, როგორც ამბობს, რომ იყო, აი ძალიან რთული იყო, იმიტომ რომ მიღება მისი პერსონის, უბრალოდ მისი საქციელი, საქციელებიდან გამომდინარე, კი. Უბრალოდ არ მინდოდა არასტაბილურ ადამიანთან ხოსნა. Მესმის, ძალიან ლოგიკურია. აი ბავშვები ვიყავ. აოკეი. შენ როდის მიხვდი რომ გიყვარს? ხა, მე თავიდან ვიცოდი რომ მაიკო იქნებოდა ჩემი შეყვარებული რა. ანუ რომეო და ჯულიეტა რო ვითამაშეთ პირველ კურსში, მეორე კურსში. არა, მანამდე მუნჯი ახმედი და ზღვა დადგა გიორგი არაბულმა, ჩვენმა მეგობარმა, რეჟისორმა, ნაწყვეტი და პირველი კონცერტს მაშინ გამოვტყუე რა, რაღაც ისე ხოლიგნურად გაიხედე, გამოიხედე და უხდი იქ და ანუ რაღაც აი ვიცოდი, სულ გზნობდი რომ ეს გოგო მაგიტო ვიყავ ეგრე რომ აი რაღაცნაირად ვიცოდი რომ ბოლოს ერთად ვიქნებოდით და მოდი რაღაც მქონდა რა მაგროს რომ მოდი ეხა მაინც ვიცი რომ ბოლოს ერთად ვიქნები და სერიოზულად და კარგად მიცნობდა იცოდა ჩემი ხასიათები ის ყველანაირად მიცნობდა მაშინ ანდრიამე და იცოდა რომ ჩემთან თუ ნებისმიერ არ ქონდა მნიშვნელობა ის იქნებოდა სხვა ვინც არ უნდა ყოფილიყო უნდა ყოფილიყო სერიოზული ადამიანი არა ჩვენთან კი არა ზოგადად ნებისმიერ ქალთან რა ფიქრობ რომ ეგ არის ყველაზე მნიშვნელოვანი და მე ამისთვის ვემზადებოდი ხო ხვდები რა ბიჭი ხარ თეატრალურში ჩააბარე რაღაც მანამდე იქ იყავი აქ რაღაც მოკლედ რა არა კარგი გარემოება გაქვს ბევრი ბევრი გოგოს მოწონ ხარ ეხა მარტო ესე ხო არ არის ეხა შენც რომ მოგწონს ეხა შენ ძალიან ბევრი გოგოს მოწონდი ხო ხო ესე იყო და დღემდე მოვწონ ვარ ჩვენ ძალიან ეგ არის ჩვენი ამბავი ეგ არის ეხა პროფესიაც ეგეთი გვაქვს რომ ეს არ გამორიცხავს ხო რა თქმა უნდა ეს ჩვენი არა არა აბსოლუტურად ნორმალურია და მისაღებია იმიტომ ეხა ჯერ სანამ ახალგაზრდა ხარ თუ რაღაცა ხო სერიოზული ურთიერთობებისთვის როცა არ ხარ მზად ხო ესეა ცხოვრება პირდაპირ მინახავ ხო ხო მე ამ სერიოზულ ურთიერთობაში რა თქმა უნდა ოჯახი შექმნა გულის ხო პირველი რომელი გამოუტყდით და პირველმა რომელმა უთხარით მიყვარხარ ანდრია ოხ აი ხო გეუბნები ძალიან დიდხანს უფრთხილდებოდით ამ სიტყვას და დღემდე ვერ ვიხსენებთ რომელი ვიყავით პირველი მაგრამ მახსოვს ტაბიძეზე რო ვაცილებდი ხოლმე
Tanai zan romantica și uicauit, rat, abidzeze, vazia, disra, misaxe, da, hameu zrubodi, haume martvan, romeu da Giulietta, s-a stat tamașul de teatral, și mere, etitli smere, tolit, smere, martva igiuera, vacev, gaui meoreta, ai armaxo, sadrat, ai am gzazero, vacilem de haume, sadrat, ik mukta e gamba, uira, uthari, tu, ho, utha, avat, mi-o e tot, uira, uzi. Uthari, savara, uzi. Ha, mara nu răgaz să nu ușchil de bude tare. Urte ești obaț rodauit cât mi-ar chiar. Erti tu ai mai în sar condar anat cu amida. Zan nise ușchil de bude am sîit cu astromet că ai rovit cu amas. Uite să dîmen o mi-ar dar anat cu amida. Mara ai ti dîhani dau ce vîi dar. Da, an me ușchiar an mai cum mara mi-am gândit mai în spre vede obi albat. Carti, mai co, eșva își vșentan var gătuit. Mami, evident, da, mi hasiate. Guria și oarebuli Andreea. Țalian, romantiul e Damiani, aris, sedmetat, aruci. Marfa, sedmetat. Poate și aruci, hopa, subsat felului. E, antu, ars, ars, polonte. Da, rabi, hoila, ars, visa țarici, nu si si cu ars. Cu ce aș fi să dai în acas? Țan este tiar, cuciuile Adamiania. Adi Adamia. Da, pare, pare, via ghisrevlia, da. Ara, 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 Anu, cultură pele, iată cum da varda pe ridicit suma gasoatului biro, cultură pele bari, pala zemnișnul ani, magram, Andreas Roșeuțlia, si parulit cam uhat, oameni, picro, probabil, ce îmi zgarșe, mo, arau nearme cu neba, scausie. Anu, etc., aga, scru, ce îmi problema zgonia zogjera, imdena, vihoare, da marti, uatra, halsro, șira, dimedgat, sluibat, speuri, iari, home, nu, ce nu, tiri, tu vas argul, zogadat, ho, ra. Mara, mai, mi, har, iaro, iti, iaro, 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 Mihari, no, ai zis, ad mai e omat șezlois, ro, me suec de pe vii, au sumi în dodaru, ai kahsnile, opele, au ida rasoare, opele, au ida mai e om ideu promet ad gana piroba, istrog, ideu promet ad dau igene, mece mi tau izda, ai esi, au recimit, am odisro, gutsul peliuara, martla, mihuars, ran, o tuis, vedzem, da, debit, da, ara, uar, opis, da, ar sau urab, homera, uar, opit, da, în gara, guie, opara, magaze, picritski, hodanavit, e gamba, uar. Rai, o, თქვენ სურთიერთობაში პირველი რთული გამოწვევა. Მაიკო. Თუ გინდა ანდრია მეპასუხოს. გამახსენე. Ой, ესეა საქმე რომ გამახსენე? Რა კარგია? Ან რაღაც ეტაპები ქონდა რა თავიდან ალბათ. Არა, ნუ რაღაცები იყო ხა თავიდან ერთმანეთს. ა, ნუ პირველი რთული, რომელიც ყველაზე მძაფრად გახსოვს. პირველი რთული. Რომელი გამახსენეთ? Პირველი რთული ამბავი ის იყო, რომ დღემდეც ესე ვფიქრობ, რომ რადიკალურად განსხვავებული ხასიათები გვაქვს უბრალოდ მთავარ რაღაცებში ვემთხვევით ერთმანეთს და თავიდან საერთოდ ეს ალფას იყო, ასე ვთქვათ, თავისი ხასიათებით მე ბალფას. Შესაბამისად ვცდილობდი და სულამაზე ქონდა კონფლიქტი, რომ არა, მე ესე ვფიქრობ, რომ ესე არის სწორი, ანდრია მეტყოდა, რომ არა, ესე არ არის სწორი. Დღემდე გვაქვს და მოგყვება ეს ამბავი, მაგრამ დღეს უკვე ასე თუ ისე დავასტაბი. Რა არის ის მთავარი, რაშიც გაქვთ თანხვედრა და რაშიც არ გაქვთ თანხვედრა? Თანხვედრა გვაქვს ოჯახის სიყვარულში და ის, რომ ბავშვთან მიმართებაში თანხვედრა გვაქვს იმაში, რომ მაქსიმალურად გვერდში ვუდგავარ ანდრიას თავის პროფესიებში, ასე ვთქვათ, და მინდა, რომ წარმატებული იყოს ბოლომდე და რაც უნდა, ანუ ყველანაირად ვეხმარები. ანალოგიურად ანდრიაც ჩემს მიმართ. Ანუ ერთმანეთს ძალიან დიდი გულშემატკივრები ვართ მართლა, ძალიან. Ai sari odidesi da urtepatevisema. Sui kachebi khome, ro ai metu ar bodish gaqvetinef, ra ro ai ez ghia persona da su ragats sinatleze minda bavshobidan igreva, ra ai me xsevdgebodi da mgherodi da ragats gamochena da ragats ai maiko sakhome is khasiati ra chota chdilisken miitsos ara da chemze beurad magari artisti ari da zhan nichieri marsva ra da nerveps mishlis ra es qolaperi da su magaze vikachebi ro pirikit
pirikit, pirikit, ხხდები, რომ აი უფრო გაიხსნას, გაიხსნას, გაიხსნას და რაღაც. გახსნილი ვარ. არ გახსნილი ხარ, ხო, უბრალოდ, ანუ ეგ მიშლის ხოლმე ნერვებს, რომ მაინც ის აქ ხოლმე რა, ხანდახან, რა. Ну, Андрієс აქვს ეს მომენტი, რომ ეხლა შენთან რომ მოведით, ну, შენთან მოведით. ხო. ზოგადად არ გიყვარს, რომ გამოჩენაო მეუბნება და არტისტი როცა ხარ, მსახიობი როცა ხარ ადამიანი. უნდა გამოჩნდეო. ხო, უნდა გამოჩნდეო. მე არ ვფიქრობ ესე. Და თავიდანაც სხვათა შორის კონფლიქტები სულამაზე ჰქონდა, რომ რატომ უნდა ვისაუბრო მე სიყვარულზე, როცა შემიძლია და მაქვს ჩემი პროფესია და პროფესიის ამბავში ხო შემიძლია, რომ რაღაცა როცა იქნება და თუ იქნება. Ну, а ეს ამბები გქონდა რა და დღემდე მაინც ჭიდილი გვაქვს. Არა, ამას ვაფასებ რა და იცი რა, ჩემშიც მოახდინა რაღაც ფრი გარდატეხა, რომ მეც რა თქმა უნდა არტისტი სიამონას პირველ რიგში როცა მას ესაუბრებიან თავის პროფესიაზე და ასე შემდეგ. თუმცა ნახე, მაინც როდესაც შენ ანუ არტისტზე მეტად კიდე ხალხს უყვარს პერსონა ხდები, ანუ პერსონა ზოგადად მე ამას ვაფასებ ყველაზე მეტად რა. ჩვენთან თან ქალაქში თბილისში საქართველოს პატარა ქვეყანაა ძალიან და ყველა პირველ რიგში პერსონა უყვარს ჩემი აზრით და მე უკვე როგორც არტისტი მაინც აი დიდებიც კი ვინც მე აბსოლუტურად გეთახმები ახლა აი ამ ნარატივში და ზუსტად იმას ამბობ, იმიტომ რომ წეღა ჩვენ სანამ დავიწყებდით ინტერვიუს აი გარეთ რო ვიდექით ა გახსოვს რაზე ვისაუბრეთ, რომ აი უყურებ რა ხდება ბექსტეიჯში რაღაცები. ხო, მე მესმის ის რაც სცენაზე ხდება, ეს ისე და ძალიან ხილული არის მაყურებლისთვის. მათ აინტერესებს რა ხდება კადრის მიღმა. აი მჩოულებრივ ცხოვრებაში როგორი ხარ? რა თქმა უნდა ზომიერების ფარგლებში ხარ ჩვენ. საუბრობთ რაღაცა ძალიან პირადულებს და ძალიან ბევრ რაღაცებს, მაგრამ ძალიან საინტერესო არის, იმიტომ რომ ადამიანის შეცნობა კიდევ უფრო მეტად ამძაფრებს მის მიმართ. როგორც ხელოვანის ინტერეს სიყვარულს. ბევრი რამე რაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩვენი პროფესიის ადამიანებისთვის. ხომ მეთანხმებით ამაში? ეხლა ანდრიასთან ეხლა ცოტათი ბოროტული ისეთი შეკითხვაზე უნდა წავიდა. ველოდებოდი მაგას. ვისება, რომელიც ყველაზე მეტად არ გიყვარს მაიკოში? აი ეგ რა, რაზეც ახალ საუბრე რა. აი უფრო გაბრაზებული ვიყვი. ის რომ აქ მაინც აი ეს ჭდილისკენ მოდში რა, ეხლა ვიძახი უნდა ხარ. შენ ვერ ხდები მინდენად ბანათემ. არა, სორი, ეგეც მხიბლავს რომ იმ ჭდილიდანაც იმდენად ანათებს რომ წარმოგიდგენ იქიდან რომ გამოვიდეს რა სიზამს ხო და აი ეგ არის რომ ანუ არ სიამოვნებს ახ წარმოედგინე დუეტის ჩაწერაზე მჭირდება ერთი წელი ინტერვიუზე წახვანაზე წელიწად ნახევარი ან დრო გადის რა და მეთქი აი ეგ მე სხვადასხვა დუეტი ჩაწერილი მაგალითად ერთად დავწერე ხო და იცი რა არის თან ჩვენ ამბავს ყოველთვის აი ჩვენ ჩემს ავტორო სიმღერა რომელიც ყველაზე ისეთი გახდა რა პოპულარული ჩვენ რომელიც ჩემზე და მაიკოზე დავწერე ჩვენი დუეტია და იმის მერე სულ ყველა ითხოვს რომ აი მიდი კიდე და რაღაც აი დიდი დრო ჭირდება ხოლმე ამ ყველაფერს და იმედი მაქვს რომ გამოასწორებს. ეხლა შე რა არ მოგწოს მასში? რაც არ ხარ, ის არ უნდა იყოს, მაგრამ დავიწყოთ. რა არის ხოლმე ეხლა კარგად ჩაშალე. თუ ვერ მღერი, ნუ როგორ მსახიობს რომ დამჭირდე და დამჭირები ასე ვთქვა სცენაზე სიმღერა, მიმღერებ. მაგრამ როცა რაღაც აი წურავენ რაღაცისგან, არ შემიძლია ესეთი არც ხალხი და არც არაფერი. ეს ჩვენ რაც ამბობს, ეს იყო პანდემიის პერიოდი, აღნიშნავ. ანდრიას არავინ არ ყავდა გაშემო პარტნიორი, სახლში მხოლოდ მე ვიყავი, სხვა ძაა დაგვრჩა და ნუ ვიღინები, იძულებული გასა. და ნუ ეს კლიპის თემა რო იყო, რომ მოდი ახლა ჩავწეროთ და რაღაც. ანუ ეს იყო ერთადერთი და ჩვენი იყო და ჩვენ თემას ეხებოდა და ტექსტიც ისეთი არის, რომ კარგი. ხო, მაგრამ მე ხვა სცენაზე დავდგე და მიმღერო. ცოტა უხერხულია. ისე ამაინტერესებს, ანუ თვლი რომ ანდრია უკეთესი მსახიობია ვიდრე მომღერალი? სახიობი. გოთქენოთ ვითხარი. მართლა? სახიობი უკეთესია. ხანდაო? მომღერალი. ვა. გამიკვირდა. რატო გაგიკვირდა? ანდრა პირიქით მეუბნებოდი. ანუ ადრე უფრო 40-50-ზე, ანუ იმას კი არ უფრო. ანუ იმდენად ნიჭიერი არის და არ ჩანს, ანუ სიმღერა ჩანს, მაგას ვამბობ და ხალხი ვისაც უნდა ნახავს.
Scenazit snahaven, magram, este maștaburat harcian. Anu arici. Da, și să vă amintiți, mi-a Andreea Sraucic, iroel cursi, dar mă gândesc, vei la ferim, ak suna, nahida, vici rogor gaizar, da, rama garib, sahiobi, am martla. Anu, kaci, este tipul sahiobi, zalienzot, anu, vei la priscare, și eu, vici, martla. Da, și pe asta, va, picrop, arvișneva. Da, anu, roma, misi resursi. Upros am sahiobo, Da, Profesia ta e hados, da, s-a tașoris, me irvelat, nahe misi namuševari, este cu at concerte, este tahorul sa amuzeda, gulce felat geonebi, aptovane, boli davci, martva geonebi, imitam rom, es artist, es mi misi, misi momhibulova, misi charisma, imdenat. Șerț mulie, ertmane, ci da, iseti sintezia, da, iseti argia, da, ratoma țara, tu amas, idev, șemu aus, șemu savali. E. Gagetos. Ara, talien, măcar nu am heradia, amasaru, an, bravo, radgan arčas, rogor, sunt sahiobi, se maște aburat, ma kitan gamom dinare, vam bupro, arici schalhma. Sărit tot protestul în condă, chelul unde baze care arăt, ar moment din acea mi-a tăiat arăt fungul la darul sacului. Arătul nu gemgherea, în toate cazurile se pici pe probleme bio. Da, va să nu măsurau de urit ritmul perioadă și da, îți moște teatralul dași da, am angajat pe roba da brune, va ce mi am speroși razogadet. Mai întâi scris scrivele, mai întâi am ochiuri, exact dat sau bat ce ne adgeli, o să te cot logicuri. Abat egal. Romelma, șețualet, tu ești horebist, esi am urtier tobistuis. Maică. Picrop, ne-au promitat. Radu. Șețualet, dita dar ce mi-ți spui, mai gram, tau și droze, nu divit cu ea. Arahan cum să pe ele, vigor. Rudesat să șentanci în deba profesiul am bauși, arăt gza ich sneba să odcuat, meis gza erti urger ceav gete, da picro, talien di dișet stoma da ușu, am oelaprit, ahal dați rebuli conda urtier tova, da, estrat amatistem vigoro. Nu cred că ați văzut, uari ați văzut, dar e serios un proiect. Rato, mizezi. Mizezi, Andreas, hasiati imperiodis. Magram imperiodis. Nu, dira, dau concret, da. Radgan Kwebi, ubralot. Budi metan ceagă, kit hebi, argind oda misi marto, dat oveba, arendo budi. Mașini mizezi, mit hari, rato, rato, kwebi, eset nișalovan. Proiectul se
Mizezi iqo Andrias moqlet rejisori iqo ert-erti britaneli romelis shedioda khuteulshi msoplio donis da gadageba undo da tavarolze spektaklshi nakha da moqlet dameloda da mitkhra ro undo da tavarolshi qopiliqavi mere gasaupreba khonda ragats ragatsaebi gaviare castingebi ase vtkvat da ragats intimuri scena unda qopiliqo Aunt, ce-alepsi? Mereu. Ha, Pirtapire se arut cu amstru arts, a hobrot, ai șendroi, ca e tot menu arbiți la dame marteba. Regitare, am maxos, horogor, am maxos, horogor, am maxos, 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 am Andrea Orci, Andrea Snirvi, lobat, ceau toalero, arhită, e sampa. Andrea, trebuie un delicat un sahariden, rogoru, ure, pam, cu ala. Ana, ați fost unde? Ahalgaz de vii, auita. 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 Ahalgaz de vii, Zan, nu se tipi uic auira, mesa cu trezda, e chiar de ce mi-i carmen sferul, ureb. E chiar tipi uic auira, da, trebuie de vara, albat, cu lisir mașira. Da, anu, imist ca mi-i daro, su uic ora, ta na imperio, ci ima sa ce tera ce mi-i carmen. E fai, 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 e Eu de la Hatzis. Albat, e cum ar mere, ca și ca uizar, da, mi-a făcut iros, se ina, hoge, ubne, mașina, ubne, au ne bolom de ausper, os chartul, da, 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 anu, imist cu amidaro, hora, sam suharo, mac period, ce egre, mohta, da, men redne, nano, pro, este. Da, mașina, ce adic, it hebi. Trevandele gadmosahe, da, tu nano, primite brom, șen, tegan, usah, oedure rom, ai profesorul a scenar, ginda gamocena, maximalul a tavșec, avea buli, har, ragațe. Homar picroprom, mașin, da, ușatrom, da, tahma buli, ho, am britaneli regisoris, țină de debas, dres, maico, swaganic neboda, profesorul a upro popularul, upro realize buli. Homar nano, paiam, șen sacțiel. E țira, e harialul, pragmatul, rotcoar, atfaunam nano, pesnavi, jim da gada, iar atunci ai ispil, mi-a mauida, da, itamaș, ce în tuș nasto mam sahiove mazda, rau, rogit, haro, i-a ti rezonat, si mokar, ragat, sa atunci am mai imas un nano pro. Arara, mi argeune pe hașeni, în filmul și de gazare, arge sau vreau, pot să mai costam, mi marteba și. Ei, ara, ratma unde hogeune bi anu. Asakit patare bi uita, nano proise gamo idaro, ce mi este otkvati mis gamoro, ragat, ragat smokletra, ragat sa imperio, ce virșeve guevodi, gamo ida isero, maicom, uarit cu atumca, ima sa cuit cu iroi, rogorui auicino, me realul at gamo mi vida este tore, zadu i au ei mis tu sa cuit, ratka unda ro, gada i vom magram, an maicom izruna ce mi zera, am șem tu așa igre gamo idaro, egal mohtari cu atumca. Ho, ai e gmeț dremde, e se maxen de bahome, da? Ara, maxen de bahome, dremde, e capi za ani. Ai cum izruna, mai cu agar zruna, așa. Ara, ho, nu. Argi, argi, ce era dat pe mai, ai amurti e tot, este. Izrunet, ca se mai. Anu, e, ela, anu, nahe, oriu e tmoft, da? Schoreba e garida, mi-a tmoft, da, surti e tot. Cavi, e magam, radat pe concretul, concretul. Concretul a dat pe, carga da picti. Nu au țicet, uite, fundat Israel, Ucraina și melodia sa ceavă de X factor, iar orientați te oxumeti. Smehli, ket, uira. Nu, avari, ți s-a haos, nu e ce. Ucraina și rogeau. Ucraina și
ucrainași, rășia, mi-a zis, avem datmoza. Ce gândi a cărcat? Ce mi a Ძალიან ბევრ ამაზე. Ანუ მოკლედ ნახე X ფაქტორი იყო, სადაც ნუ ერთხელ გამოშდი და იმის მერე დამიბარეს 1000 კასტინგზე რა. დაგიბარე. არ მოიწყო ყველაფერი. Არა, ხო, სწორედ უძახ. Და მოკლედ ისე მოხდა, რომ სერიალს იწყებდა ერთ-ერთი ისეთი უკრაინული არხი, ნომერ პირველი ერთ-ერთი, სადაც დამამტკიცეს როლზე, როგორც სახიობი. Არა. Და ნუ ისეთი რაღაც იყო, რომ მე იქ უნდა გადავსულიყავი რა. Da. Ar gândeam eu, dar o răgat se îl buda ro amas, ce un urtiertobis tu ești. Ho, răgat me, ră, bicio răgat. Roli tundat, ră. Andrei, e chiar jucător. Anu, vânturi, răscoală, Şi ce ai găti, iar dacă tu găudrai, da, tu mă te găti. Ca iis, ești găuig. Anu, elementarul e răgat perioadă, tu unde ți-ai sro, mă profesiu am băuși, răgat se bi rochte voda, tu unde ți spectacli da tia ci ți asfa ikne voda, zamusla, tu unde ți băuși stema au igot, mă unda opilic, au ida șerun da gemușava. Egerti. Meore istro, ძალიან ბევრი რაღაცები პროექტი და უკვე რომ ვიცოდი ამის ის თავიდან ვამბობ, უარი გამოდიოდა, იმიტომ რომ ამის ხასიათიდან გამომდინარე. Მე ჩვენ ამაზე ვისაუბრეთ. Კაი, ბავშვობას ნუ გავეხებით. ბავშვობა. Ხო, სხვათა შორის ქალები ყოველთვის თმობთ ხოლმე. Ანუ ხო, მაგრამ იმის მერე მოკლედ არ მახსოვს რაღაც ამბავი იყო, ა ანდრიას ჰქონდა რაღაც გადაღება და მსგავსი ტიპის სცენა იყო. Da, მე რა თქმა უნდა, არანაირი პრობლემა არ მქონდა ამაზე, იმიტომ რომ მე, ანუ ვამბობ, რომ სცენაზე, ეკრანზე, ვისაც რა უნდა, ის უნდა აკეთოს, ცხოვრებაში უნდა იყოს გულწრფელი და ადამიანი. ეს არის ჩემი დევიზი. Შესაბამისად, ანდრიას რო ქონდა, უბრალოდ მომენტი გამოვიყენე, მინდა ვთქვა, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, ეგ მომენტი რო გამოიყენე. Შენ არ გახსოვს, იმიტომ რომ მე შემეხო. გამოვიყენე მომენტი და ისე უთხარი რა. Რომ შენ თუ შეგიძლია მსგავს სცენაში და მსგავს გადაღებაში მონაწილეობის მიღება, ის რომ ბავშვობა იყო, მოდი დავივიწყოთ ანალოგიურ ჩემთანაც რომ მოხდება, რა თქმა უნდა. ანუ მე ზუსტად ვიცოდი რომ ანდრია იმ მომენტში ეს ყველაფერი ინანა და რა თქმა უნდა დღეს სხვანაირად ფიქრობ. Კი, კი, სხვანაირად ფიქრობს, აი, გარწმუნებული. Უბრალოდ ხო, ნუ აი ხო ხდე ეტაპი არის რა ცხოვრების და ძალიან სამწუხაროა, მაგრამ აღარ გინდა რა ამ თემაზე. აი ხო. Შვიდაზე. Თქვა, ნუ, ოკეი. აი, მე მგონია რომ რაღაცა ძალიან კარგი ინტერვიუ გამოგვივიდა. ძალიან მიხარია. ძალიან ხალისიანი, ძალიან საინტერესო. თქვენაც ფიქრობთ? Მეც ფიქრობ, რომ კი, ნამდვილად, იმიტომ რომ ჯერ ეს ერთი მართლა ხო გეუბნები, აი, დაწყების დღიდან ძალიან მოგწონს ეს გადაცემა, ძალიან გულშემატკივრობ და ჩვენც გაგვეხარდა, რომ მოგვიწია მოსვლა და შესაბამისად რადგანაც ჩვენ ვცდილობთ რომ ვიყოთ ძალიან გულწრფელი ადამიანები, ვფიქრობ რომ დღესაც ეს ჩვენი მისია შევასრულეთ და არაჩაოლებრივად, იმიტომ რომ ძალიან გულწრფელები იყავით ნამდვილად. ძალიან დიდი მადლობა. Ფიქრობ რომ ჩემი მაყურებელი ძალიან კმაყოფილი დარჩა თქვენი შეხედვარე, კი ნამდვილად, იმიტომ რომ საოცრად ლამაზები ხართ, ძალიან ნიჭიერები ხართ. გუნდეს მაგო. ყველაფერს, აი, როგორ თანაცხოვრებას გისურვებთ, იცით, აი, ბედნიერი
მეცნიერებისაგან რომ ასხივებდეთ მთელი ცხოვრება. Ჩემო ძვირფასო მაყურებლებო, შეგახსენებთ რომ ჩემი გადაცემის გენერალური სპონსორი გახლავთ ავერსი, ასევე მასპინძელი, სასტუმრო ხედი, არაჩვეულებრივი ხედები და ძალიან კომფორტული ნომრებით. ესეთი იყო დღევანდელი ჩემი გადაცემა. მშვიდობიან ღამეს გისურვებთ. მომავალ ორშაბათამდე. Thank you.